საქართველოს კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრო, ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიის კულტურის, განათლების, სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა საქალაქო სამსახური, საქართველოს კინოაკადემია, სტუდია კოცი, დიოგენე 2020. წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს რადიო კინო. Თბილისის საგანძურის ძიებაში. ნინო ქუთათელაძე. სიზმრების ქარავანი, ანუ თბილისური ნოველები. ამისოცნებამ ზეგა იმინდრა, ტოტზე შემოჯდა ზამთრის ბეღურა და გამარჯვების ხმების საწინდრად კობამ დაიწყო ხასან ბეგურა. Ra Stalini, ri Stalini. Quiasavit mzime ghame iqo. Qvelas daakhurines panjrebi, gamuartvevines sinatle. Kuchashi sheguianebulits ki aravin chanda. Sasikudilo agoniaši petkavda kalaki. Tkuyam prkvevebisa da tankebis gruxuni shoreul gnebši tsaghtsevda. Bavshvebsats ki aredzinat sashinelebis molodinši. Ra Stalini, ri Stalini, ghirseba epoletebivit akhares sakartvelos, shiadines da gaatakhsires. Ak bedmieri kholod mekhute kolona iqo. Хмаурит შემოდიოდნენ ადამიანებში კივილი და რისხვა. ვინ იყო გამკითხავი? ძალა აღმარცხნავდა. დილაც ისეთი გათენდა, უქარო, უღრუბლო და ცივი. დაგეშილი მეძებრებივით სისხლის სუნზე მიიწევდნენ ძიმე ჯარისკაცულ ფარაჯაში გამოწყობილი მეთვალყურენი. Ორი გოგონა ეკვია და ქუჩას. ორივე ჩიხების გავლით თავდაპირველად სანაპიროსაკენ დაიძრა. დილაბინძე, იქაც სისხლს რეცხავდნენ მეხანძრეები და წყალმზიდები. თავისთვის მიდიოდნენ. მოწითალო მტკვარი ადამიანთა ცრემლსა და სიყვარულს ისრუტავდა და წარსულში გადახავდა ყოველი. Გოგონები ახლა საავადმყოფოსაკენ დაიძრნენ. ერთ-ერთ თვალზე ცრემლიც კი არ აშრებოდა. Მას ახალი დამთავრებული ჰქონდა საფერშლო სასწავლებელი. Რამოდენიმე საავადმყოფოში პრაქტიკისთვის უვლია კიდეც. კარისკაცები ცნობდნენ და პატივს სცემდნენ სწავლით გამორჩეულს. Როგორც ახლობელს, ისე ხვდებოდნენ და მორჩი უშვებდნენ. Დადიოდა ცხედრებსა და დაჭრილებს შორის ორი გოგონა. Ხან ერთ ახალგაზრდას წამოუწევდნენ თავს, ხან მეორეს. Აღარც შიში მიხვებოდათ და აღარც კრძალვა. შინაგანი ხმა დადუმებულიყო. წინათ გრძნობა ვეღარ ეწეოდა იმედს. Იმედი თავის გზაზე მიირბოდა. გოგონები თავისაზე. Სამშობიაროს პატარა მორგიც კი გაევსო ცხედრებით. Ახლა ვინ გაარკვევდა მტყუან მართალს? ყველა ემორჩილებოდა სიკვდილის უზენაეს კანონს. გოგონები კი ძმას ეძებდნენ. თანდათან იმედი ეძალებოდათ. Არც აქ იყო, არც იქ. Ეუბნებოდნენ ერთმანეთს. Იქნებ ცოცხალია და ტყუილად დავტირით. ცრემლი ორივე შეაშრა. ახლომახლო საავადმყოფოები რომ მოიარეს, არამიანცისკენ დაიძრნენ.
სისხამი დილა იყო და ტრამვაი ტროლეიბუსი არსად ჩანდა. ფეხით აუყვნენ ავლაბრის აღმართს. არა, კი არა, აუყვნენ. სირბილით აიარეს. კი, მაგრამ სად უნდა გამქრალიყო? ეუბნებოდა უმცროსი უფროს. ტყარშიც ბევრი გადაყარეს. იქნები იქ არის, დინარის ფსკერზე. განიცდი და უფროსი. მუგეშინია, ნამდვილად ცოცხალია. წინათგრძნობა დაიცრა უმცროსის გონებაში. და მაინც მირბოდნენ საავადმყოფოსკენ. მორგი დარბაზივით ოთახში მოეთავსებინათ. კანტიკუნტად ჩანდა ცხედრები. თითქმის ყველას თავი ჰქონდა გაჩეხილი. როგორც ჩანს, ტყვიაც დაენანათ ამ უბედურებისთვის. ერთ-ერთის მამა მოსულიყო და კართან ჩაჩოქილი ხნაოდა, ბღაოდა. სიტყვა და აზრი არამოხოლია მის ხრიალს. და განა სიტყვები იყო საჭირო. ერთი მეორის მიყოლებით გაჰქონდა ცხედრები და უსასოო მდგომარეობაში ჩავარდნილ ახლობლებს გაუთქმელობის საბუთზე აწერინებდნენ ხელს. აწერინებდნენ ძალით, მუქარითა და მუნათით. გოგონები ახლა სოლოვატის გზას დაადგნენ. სახლში მისვლას მოერიდნენ, მამიდასთან წასვლა გადაწყვიტეს, დედა რომ უარესად არ შეეშინებინათ. ძმა არსად ჩანდა, არც მკვდარი და არც ცოცხალი. ვაი, დედიკო, რა გავქნათ ახლა? მოთქვამდა უმცროსი. ნამდვილად ცოცხალია, აიმედებდა უფროსი. შეიძლება დააკავეს კიდეც. ნეტავ ციხეში იყოს. ოღონ ცოცხალი. ახლა მამიდას დასწვივდა ცრემლი ღვარად. მეტი ძალა აღარ იყო. თუ არ მივიდოდნენ, დედა უფრო ინერვიულებდა და სახლისკენ წაჩანჩალდნენ დაქანსული დები. უმცროს თბილი პალტო შეეკრა მაგრად. თავზე დედის ნაქსოვი მერინოსის თავშალი ეხვია. ფეხსაცმელები უთბილავდა. უფროსი თხელ პალტოში კანკალებდა. ფეხზე კი მოღებული მოდური ქუსლიანი სამოსი ეცვა. რა უცნაურია, მარტის სიცივემ და ნოტიო ქარმა სხეული დაუზრო გოგონას. დილით როგორი წყნარი ამინდი იყო, ახლა კი სუსხი მბოჭავს, ფიქრობდა ის. ქალაქი თანდათან მშვიდდებოდა. ქუჩებში აქა-იქ ჯერ ისევ იდგნენ ჯავშან მანქანები. სანაპიროსთან მისასვლელი გზები კვლავ დაკეტილი იყო. რუსთაველის გამზირზეც ვერავინ ბედავდა გასვლას, გარდა ადგილობრივი მცხოვრებლებისა. იმ ღამესაც არ ეძინა თბილისს. გარწვიმა ერთმანეთში ირეოდა. ხან პირველი უთმობდა გზას მეორეს, ხან მეორე პირველს. გოგონებმა ზემოდან, თაწმინდის ფერდობიდან შემოუარეს ქალაქს. ხიდი გადაჭრეს და ოქროს უბანს მიაშურეს. არც კი იცოდნენ რა მოეგონებინათ, რა ეთქვათ ისედაც გამწარებული, დაქვრივებული დედისთვის. მოეტყუებინათ თუ უბრალოდ ენუგეშებინათ? 10 მარტის ღამეც თეთრად გაათენა ოჯახმა საუბარსა და ერთმანეთის გამხნევებაში. ეს რამოდენიმე საათია ომიც გადაიტანა თბილისმა, მაგრამ ვისთვის როგორ დამთავრდა ან დამთავრდება, ჯერ კიდევ არავინ იცის. ფიქრობდა უფროსი ტახტის კუთხეში მოკუნტული შავთვალა გოგონა. დილით კი კარზე კაკუნი გაისმა.
უმცროსი კარს მიეჭრა, გამოაღოდა კისერზე, ხელები შემოაჭდო მოსულს. სად იყავი, სად, ლამის ცოცხლად დაგმარხე, გაცხარდა დედა, თან სიხარულის ცრემლი დაზდინდა. ბიჭი იდგა კართან და ხან ერთი კრავდა გულში, ხან მეორეს, ხან მესამეს. დედა ჩემო რამ შეგაშინა, რამდენი დაიხოცა, მე კი ცოცხალი ვარ. გორში ვიყავი და დავბრუნდი, ხომ ხედავ, სტალინის ძეგლს დარაჯობდით. შეყურუმსახო, სტალინის გამოგვანერვიული ამდენი. დაგავიწყდა მამაშენმა სად დალია სული, დაგავიწყდა. არცხრებოდა დედა, მაშინ სხვა იყო დედი, ახლა სულ სხვა. რა სხვა, რის სხვა? უკვე მოთქმაში გადაუვიდა ტირილი ქალს. კიდევ კარგი, კიდევ კარგი გადარჩა. სულ ჩემ სახლზე ხომ არ უნდა გადაიაროს ყველა უბედურება? ფიქრობდა ის და უკვე აღარ ბრაზობდა. თუმცა ფიქრი კვლავ თავის კალაპოც მიხვებოდა. იმ ადრე და მალე გასახმობმა შლეიფივით არ გაიყოლია ამდენი ბავშვის სიცოცხლე. ამის ოცნებამ ზეგა იმინდრა, ტოტზე შემოჯდა ზამთრის ბეღურა და გამარჯვების ხმების საძინდრად კობამ დაიწყო ხასან ბეგურა. გასასრული. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. პროექტზე მუშაობდნენ ნინო ჩხიკვიშვილი, ლევან ლომთათიძე, იოსებ მჭედლიშვილი, ნინო მღებრიშვილი, ლევან და ირაკლი ცხაკაიები, ქეთევან თოდუა, თამთა ლაგვილავა, გიორგი ნინოშვილი, მარიამ მატისვანიძე.